მე როცა ვიყავი პატარა, ბიჭებს შოთის და არჩის და რეზის აქედან დიდი სიყვარულით მოვეკითხავ, როდესაც ვინმე გამიცნობდა, პირველი შეკითხვა იყო, რომ არ ველაძეების რა ხარ და ვიტყუებოდი, რომ ვიყავი ფარული ბიძაშვილი, შორეული ბიძაშვილი. ეს უკვე მოზარდობაში დავახლოვდით და დავმეგობრდით და ეს შოთის და არჩის მოუკავი ეს ჩემი საბავშვური ძალიან ისეთ საყვარელი ტყუილი. და საინტერესო რა იყო იცი? მინდოდა მეც რაღაცა გამეკეთებია სპორტში, ოღონდ ეს არ მახსოვდა, იმიტომ ფეხბურთის უდიდეს გულშემატკივარი იყო მამაც და ბებოც და მათთან ერთად მეც ამ პროცესში ვიყავი ჩართული და ღამეებს ვათენებდი, სად იყო მაშინ სატელევიზიო ეთერის გადახვევის შესაძლებლობა, ზაფხულში იყო ხოლმე ეს ევროპის ჩემპიონატები, მსოფლიო ჩემპიონატები და ყველა მატჩი, არც ერთ მატჩი არ მქონდა გამოტოვებული. მიყვარდა ფეხბურთი. ალბათ გვარიც ამაში რაღაცა მომენტში დამეხმარა იმაში, რომ უფრო მეტი ლოიალობა მქონოდა სპორტის სამსახიობის მიმართ და ეს სავარჯიშო რო გავაკეთე, რა დავინახე, იცი, პირველად ჩემს ცხოვრებაში მქონდა განცდა, რომ მქონდა 9 ხელი და ჩემს თავს შეეძლო 360 გრადუსით ბრუნვა, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტულ წერტილში რო დავდექი, ამ სავარჯიშოში უნდა გვეთქვა, რომ ეხლა რაღაცა მუსიკა უნდა ჩაგერთო, რომ მიხვედი შენს მისიასთან მისასვლელი გზის პროცესი იყო და მისიასთან ჩავდე. ევროპის ჩემპიონატის ჰიმნი ჩავართვევია, ეს რაღაც ჰიმნი მოვითხოვე და იქ დავდექი ამ ადგილზე, რომ სპორტის ფსიქოლოგიაში რას ვაკეთებ. მივხვდი, რომ აქვს 9 ხელი. ანუ წარმოიდგინე, რომ წამოვიდა არქეტიპული ინდური ეს ხატება, რომელიც არასდროს ცხოვრებაში არ მქონდა განცდილი, რომ მე ყველაფერი შემეძლო იქ რო ვიდექი, მრავალი ხელი იყო, რაღაც ძალიან უცნაური სხეულებრივი შეგრძნება თან ორსული ვიყავი იმ პერიოდში.